ჩანს მირე ფოტოზე. არა, თქვენ არა, სელფიებს შეიძლება. ცოტა ხანს ვხედავ, რომ ჩემი სურათი ვიღაცა შორენა კურდღელაშვილზე აყენია. არ მაინტერესებს. შენით მოაგვარებ ამ ყველაფერს, სანამ ჯერ სულიერად მომიკლიხარ და მე ფიზიკურად. შეიძლება ხდება, რომ ზარმაცი ვარ და მაგავთიანო ინტერნეტის ოფისში წასულა და მეზარა. ზათუნ ძალიან ჭირო. მინდა კიდეკა. კოლინარე კურსებზე რა დავდე და ჩემო კურსომ ადამიანებამ. კაფეს ხსნეს და სამსახური შემოთავაზა. ჩემ მომეწონა ძალიან მაგრამ რა. რაღაცა ხილავით ალბათ რაღაცა კრაუს უცებ ხელს ხოლმე. ზე მაგათ ხელში კიდე კარგი ბიჭი ვარ არა? ჰე, ძალიან. და ჩავრთე ჩემი ქარიზმა. ჩავისვი მანქანაში და გადავუშვი ხურებამდე და თმისძირებამდე შეყარებული. ყოველა უბაზრებენ ამათ რომ ადამიანებს ერჩიან. რო არ ერჩოდნენ გალიაშიც არ იქნებოდნენ. არა მე გულისხმობ, როცა თავის პონჩი არიან და გამოკვება შეუძლიათ, მაშინ ადამიანებს არ ერჩი. ნუ ეგრე ხო? ხო ეგრე ადამიანის ერჩის ადამიანს. აი ამათ მომ უნდა თქვენ ოჯახი ვიცით რა არისო. ვინ გლებმა? ხო იცი რა, მაგრამ აქ ეს სისტემა მოწყობილია. კაი და ნეტ ადამიანების ეგრე ცხოვრობენ. თას უტყუილა ეძახიან ხროვას. თან ხო იცი პატარა ლეკვი რომ გაიზდება, მიდის ოჯახიდან თავის მანჩი ჩალიჩოს. ანდრე ხოცავდნენ ამათ მაგრამ. აი ამდენი არც ერთ მხატვარზე და ნახაზე არ გელაპარაკია, რამდენიც მგელზე. ელასებიან მაგრამ და მეწოდებენ. ჯერ უმოწყალოდ ხოცავდნენ. მე რაღაც სულელური თვისებები მიაწერეს, აძინოკი, ვოლკი და რაღაც. ეს მულტფილმი რო იყო გახსოვს? ну погоди. Кейва да раутავი მაშინ. ხო, მეც ისე ბუნდოვნად მახსოვს. მოკლედ მაგარი ტიპები არიან. ძაღლები როდ უფრო ლამაზია. ну პრინციპში ძაღლის ადრინგელი იყოს, ანუ ადამიანმა იმდენი არი ჩალიჩა, სანამ იმ ადარე გადააქცია რა ქვია, პატარა ჯიში ძაღლებს. ტუდელი? არა. ბო. ხო, ბო. მომეც ძალიან მესაყოლებიან ეგენი. საყვარლები არიან, მაგრამ სასაცილოა რომ ეს იმათი წინაპარი. ცოტა გავიყინე და სადმე ცხელი ჩაი დავლიოთ, ხო აქედა რომ გავალთ. კარგი. ისე არ ვიცი, სიცივეში გაგიცანი თუ შენ სახელოსნოში ცუდი გათბობის ბრალია. მაგრამ შენს დანახვაზე სულ ცხელი ჩაის დალევა მინდება. ეგ მე მგონი იმას ნიშნავს, რომ ყუდრო კაცი ვარ. ან სულ იქ მეპატიჟები, სადაც ძალიან ცივა. ისე ამ სიცივეში მგლებზე ლექცია რა მოგაფიქრა? მეواسება მაგრამ და არავინ არ მისმის. ხო. მესმის შენ. მეც ეგრე ვარ კლასიკურ მუსიკაზე. ძალიან მიყვარს და ყოველს გონია რომ სნობი ვარ და ვიგონებ. მე არ მგონი. მართლა? მაშინ ხატვის დროს ჩავრთოთ. ჩავრთოთ. ისე როდის ამთავრებ? არ ვიცი, მალე ალბათ. სულ რაღაცას ვაკორექტირებ და ვაკორექტირებ. ისე მაინტერესებს. წავიდე, თორე გავიყინე. ხე. შემოდი. გული რაღაც დავაშავე.
ახლა ისეთი მაგარი რამე უნდა გაჩვენოთ? დაგხოცავთ სიცილით. ცოტნე ცოტაშვილი გამოდგა საქმეში, ძალიან მაგარი. იმდენად, რომ მეშინია მისი თავი არ წაგვართვან სპეცსამსახურებმა, რომელიმე აი ბირთვული სახელმწიფოსი. მოგესალმებით, მეგობრებო. აი შემოვიდეს ხალხი ლაივში და დავიწყებ. ვა, ფატი, კარგად, შენ როგორ ხარ? კაი. მოკლედ, მეგობრებო. გუშინ ორი კრეტინი იყო ჩამოსული თბილისიდან. ალბათ ტროლები არიან. ერთ-ერთს, რომელიც ადრე დეპუტატიც იყო, ცოტნე ცოტაშულს, ჩემი ფოტოები აქვს გამოყენებული და რაღაც სისულელეებს წერს. ხო და ჩამოვიდა და იფიქრა, ვეტყვი მიყვარხარ, ესეც დაიჯერებს და ენას ჩაიგდებსო. აი ამ ახინს გონია, რომ თუ სიყვარულს ამიხსნის, გადამეკეტება და ვсё, დაპოსტავს მე რაღაც სისულელეებს. ახინჯი რატო არ მან? ხო, დებილი უნდა დაეტყობა ეთქვა. სასაცილო, აი ეს დედა მოტყნული? ბიჭო, ერთი ელემენტარული რაღაც გთხოვე. ყავდი აკაუნტების შექმნა და საზოგადოებრივი აზრის ფორმირება. და შენ ისე ჩააჯვი ამ ერთ ელემენტარულში. რომ ხომ აი ჩემი გამოსასწორებელია ყველაფერი. ბადის ვიხდი რა. რავი მეთქი რაღაც ტკბილი სიტყვი თუ რაღაც ხოვაძე ხარ. ბიჭო, ამხელა კაც, ამხელა ჩოყლაკს. ისიც ვერ გაგიგია, რომ ტკბილი სიტყვით ვერც თავს გადაირჩენ და ვერც ტრაქს. ჰომო ჰომინი ლუპუს. ეს მაინც არის ცი? ვიცი. ხო და ამ თვეში შენ ხელფას ვერ მიიღებ ჩემო ცოტნე. აი ბოდიში თუ ზუსტად წინა საახალწლოდ მოგინდა დაყლევება, ეგა ჩემი მრავლია. და მომკალავ მის სახში ახალწელს რა ხელფასი არ მივიტანო. აი ეგ მინდა მეც. რო სახში გააკეთონ ჩემი გასაკეთებელი. მოდი. როგორ ახლა? ესე იგი, სუპი თუ არ გავაკეთე, უკვე მორჩა. აღარ მოდიხარ. არა, პროსტო ვიჟენები მქონდა ძალიან ბევრი და ვეღარ ამოვიდი, მაგრამ აი სუპზე რატო მეკეთება, მართლა აზია. ჩი გამიტრეკებს მაგაზე სუპი? როზე. რავი, აი სუპები რომ მეოლესება, თუ არამეული ჩიხით მომიყვარს მაგრა? ქენი ბროკოლი სუპი და ლესიას ბორში. ლესიას ბორში? არ გაქვთ გასინჯული ლესიას ბორში? ვაფშე პირველი სლუშია. კეკელიძეზე რო არის რესტორანი ლესია, მან ბორში გაქვთ? ეთქონა დაკვედიშო დაუცილებლად რა. ხო წამოხოთ. დამპატიჟე. კი ბატონო. ხოდა ჩიკა სულ მიტრაკებს, რომ უგევასება სუპები და ბორშები რუსები ვითოდო. Ну да. Грузины любят твёрдую пищу, но не совсем. Чихирт мада бозбаши это чисто грузинский экзистенциализм. Тачки. Но я думаю, что тебе
Не совсем уж хорошо. Исе совсем хорошо, рада. Бауши хуара, ран кудари. А ты иногда очень умные вещи говоришь. Иногда? Ну, не всегда же. Радзан кемрили есть, радзан. Ну, эхла, тан моми хэви. И сацу дави бавшви. Рагадац видет. Арапери, ра. Титир такой гарепи, мартла. Арцимистуиз да арцамистуиз, мисс галаха, ра. Эс дзолиан каркия. Эс арис укве сами сапехурит магла ахцева. Да из тебе магари шешинебулия, да има лево джиргит. Да эс дави баре да гавактит. Сайдан гавдит. Вообще, понти да, а? Наверное, чуен кланши. Вы что, выгнали его из стаи? А, именно. Эс ауцилеблат сисастикея. Марто цема арарис сисастике. А, с другой стороны, эс имиствис шейзлеба карги иос. Ицеля, ра, эрти игзнос, ра, рогори, ра, сургиз гарешену, хар саэртот, ра. Ай, у зурго утракору, хар эк, ра. Максимум дедами шейцодес, да, мистес хоме асилари, ра. Да, даль шейц, хорес, рогоц, чвеулебреви сабурталуэли. Сахли сам сахури, сахли сам сахури. Да сам куираши эртхел, тау истан ливгэц гамо халавебулэмс, да патишебс хоме хбосе некрисе менюзе, ра. Ормоздат процентияни пастаклебис ваучерит. А их не могли схорить. И это ужасно, да? По твоим меркам. Роза схванайра схорить из понты как. Роза шинтермодис каци так и у неба. Шинга нара пяти армита. Просто гамом хавиру каца да как. Да шина аргин, да? Качу вас, да? Просто чем сахал с нуар цхуэнс, да чем тан ассоциировали нуары. Дальше рацунда искнас. В принципе, еще из вебакарги ос миствисац да шентвисац. Та висуплеба, эсарис роца хвела эртманец, шешвеба да дасвенепс. Ты понял меня, мой мальчик? Ара მე დაკვირვებული ვარ. Საკმარისია ოდნავ წამოწვიმოს და უკვე ფეხები მტკივა. ეგ კი არა, რო ამტკივდება, ცოტა ხანში ვამბობ, რომ იწვიმებს. რა უქნა, არ გამოდის ამ ელენესთან. რატო? ორი აბი დღეში. ეხლა ხო ისევ შუბ, ყველაფერს როგორ შეიძლება მითხარი, არა? კი, მაგრამ ყოველთვის ყველაზე არ მუშაობს ეს მეთოდი. არ მიწერო, არ წერ. არ წერ, თვითონ საერთოდ არ მახსენები. ეგრე ხო ვაფშე დავამიწყდები არა? თუ კიდი ხარ. ანუ აზრი არ აქვს არ მიწერას რა. დაბ რა გავაკეთო? სხვა რო შეიყვარო. არ მინდა სხვა. ეს მინდა. აბა რა გავაკეთოთო? არ უნდა ხარ ამ ელენეს და რა შეეცი? შენ არ თქვი ნებისმიერ გოგოს დაკერავ თუ სწორად მიუდგებიო? ფაქტია, ამაზე არ ყოფნის არც ქარიზმა, არც კომპეტენცია. რაღაცინებს? არაფერი, არაფერი. ისე მართლა, სხვა გოგო რო გაიცნო ვინმე. და შეიძლება მე ამას დაევასო რა. ვაიჭვიანო? არა, ანუ მართლა დაევასე ვინმე რა. თუ კიდი ხარ მაინც არ იეჭვიანებს. ხოთა დავლებ და ვაგინე. ხიცა.
ეგჯერ არ გიქნია? არა. ხო და თუ გინდა რომ სამუდამოდ გაგაჯმევინოს იმ გოგო მეგრექენი? ისედაც გაჯმევინებულია რა? არა, არ აგინო. 0%-იან შანს 0.1%-იანი შანსიც ჯობია. ხო ხარ. ალბათ მართლა ვეღარ ვარ ფორმაში და ეგ არის რა, რა ვიცი, აბა მის დედაშა. გაეთრი სახლში აღარ მოხვიდე, შეიძლება იდიო. დაწნები რა ხდება? მოდი, შემოდი დრო. არ იცი ხო რა მოხდა? არ ვიცი და თქვი რა მოხდა. ვიღაც გოგოს სიყვარულს უხსნიდი, ის კიდე ტროლს გეძახის, რომელი უფრო ბანძობაა, უკვე აღარ ვიცი რა. და გეკითხა მერე და აგიხსნიდი, შეჩემო რა გაბღავლებს გამარჯვება. რა უნდა ამხსნა ერთი, რა უნდა ამხსნა? ის მეორე ალბათ ბახვა იყო, ხა? ყაჩა ხბახვა შენ, ძალიან დიდი მადლობა რა. ჩემთან მოდიხარ, მიცინი. ომლეტებს ჭამ და მე ამასთან ერთად მიდიხარ და ვიღაცებს სიყვარულს უხსნი, ხო? რა სიყვარულებს მუხსნი მართლა, გაგიჟდით. დაწყნარდები და მომის მე, ხა იქნება რას გეუბნებითო? ჰა, მოყევი. გატეხავ ეხა მაგ ტელეფონს და ახალსაც ვერ გიყიდი, ხელფას კი ვერ ვიღებ ამ თვეში. რა? ეხა თუ დამაცდი მოგიყვები და თუ არა და იკივლე და წავალ მე მაშინ. ისტერიჩკების მეტი რა არის ამ ქვეყანაზე, ტო? მოყევი. საინტერესო ამჯერად რა იდიოტიზმი მოიფიქრე. შია ჯერ. ბახვაცაც. ანა. ეხა ასე მშვიდად დაჭდები და ჭამას დაიწყებ? რატო არ უნდა უჭამო? რატო? მითხარი, დაინგრა ქვეყანა და ბლოკადაა, თუ ცოლმა მიღალატა, თუ აი რა ხდება, გამაგებინე. ვიღაც მცხეთელი ისტერიჩკას გამო შიმშილობა გამოვაცხადო? გადმოჯექი შენ კიდე შეჭა. ნამშია. აუ ბახვა, მოდი ეხა. მოდი ეძახე ეხლა და აყვედრე თან ის კეციანი ომლეტი. გადმოეთრი ეხა ნერვებს ნუმიშვილი. იმედია სალაწიკით არ დაგვს. კარბონარა მაქვს, კმაყოფილი ხარ? დოდოშკა უნდა მოსულიყო და გვეჭამა, მაგრამ კარბონარა კი არა, ისე ცუდად გავყი გაზის გაშვება და თავის მოწამვლა მინდოდა რა. ამიტომ ჯერ გაარტყი ხოლმე რა ხდება და მერე მოიკალი თავი. იმ დოდოშკას კიდე დაურეკე და გავი გავდივარ თქვენ რაღაცა უთხარი, იმიტომ რომ საიდუმლოა ის რაც უნდა მოგიყვა. ესე შეჭამს და გავა. ჭამეთ ხა დროზე და მოყევით. და მის მინა ლიზიკოს მასწავლებელმა დამირეკა, ეხა უნდა გავარდე უცებ და ხო გავაკეთოთ რა კარბონარა, კაი? რა უნდა ვქნათ ჩვენ? და ფიქრობ შეჩემ აპარატო ჭა. კაი მიდი კოცნი, კაი და. მოდი ახლა, რატო იმეო? მოდი ახლა, მოდი. ნადო, რა სიტყვებს ამბობს შენ? ნინა დილიდან დაიჩემა და ვერ ვაჩერებ. იმან ახსენა ის გაცილვარის დეპუტატი, რა გვარია ეს ნოდოს რო უყარს, რა გვარია ეს? ნინის, ლევან ლომინაძე. ლევან ლომინაძე. იმან ახსენა ისო საჯდომიო. და მერე უყიროდა იმ ეს მეორე რო არის, თვალაბეიშვილი. ბარემ მიაცი საჯდომიო და გაგიჟდა ეს სიხარულისგან. გაგია დილიდან ამას პერეს. ეხლა შენ კარგად მომისმინე, შემომხედე. კიდევ გაიმეორებ მაგ სიტყვას და მანი ფაფას გაჭმევ. სადილზე. შენ ახშამზე. მოდი, მოდი. ნო. გესმი შენ? გადავიდები რა. რა გაცინებს? ეს ბავშვები ვერ არიან ნორმალურები, დედას გეფიცები რა. ამოჩემებული ყავს. ლომინაძე. ეგ ტელევიზორში როარი კატოს მუთუნებს არ აყურებინებს, გიჟივით უყურებს. დეგენერატიული ვიტან მაგაც. ხო და მოიცა რა ზოოპარკიო? ნუ გადამრი ერთი რა. აი მე ნინა გამთოშა. მე 6-ე ჭიქალიმნიან ჩაისვა უკვე. შენ თვითონ მოიფიქრე ხატვის გარდა რით შეგიძლია რომ გამამხიარულო მეთქი და ეს მოიფიქრა. ზოოპარკში წამიყვანა და მგლებსზე დამიწყო ლაპარაკი. თან რამე საყვარელ ცხოველებზე კი არა. პანდაზე ან ირმებზე ან რამე. მგლებსზე. ვერ არის ეგ ხო? არ ვიცი რა. ვერაფერს ვერ იფიქრებენ ვერც ეგ და ვერც ის გიორგი რომ არ მომბეზრდეს ორივე. გაიგაცო რა. მაქსიმერას აკეთებს რომ არ გბეზრდება.
ხოდა მეცეგ არ მიკვირს. ბიჭი მთელი დღე გამოკეტილია იმ თავის ოთახში, რაღაცა დებილობა თამაშობს, მთელი დღე ფეხბურთს უყურებს. არაფერზე რეაქცია არ აქვს და მე მაინც არ მბეზრდება. ხოდა ეგ არ არის ცოტა უცნაური? კი. უცნაურია. მაგრამ მეც რო უცნაური ვარ. ცი როგორ ვიტანჯები ამ ჩემი არაორდინალურობით. აი მე კატო. ანი ბარბარეს რატო უყვარს საერთოდ? რაუთ. სხვა ეგეთი ბედი აქვს რა. როგორი? აი საყვარელია და მორჩა. არაფრის გაკეთება არ ჭირდება იმისთვის, რომ ვინმეს უყვარდეს. მე კარგია. დეც სამიდი გთხოვ. მორჩი ეხა ჭამას და მოყევი ცოტნე. კაი დაწყნა რა დიშე ჩემ რა გჭირს და გარაჩა. ეს ძალიან ძიმე ისტორია გაფთხილებ წინასო. გარაჩა. ეს ჩემი უფრო ვინც არის ეს ელვირი. მაგას ყავს სამსახურში ერთი მასტი რა. რომელსაც უნდა გაეშავებინა ამ კოკოს პიცა. კრებს იგონებ ახლა. აუ, თიკა თუ დამაცდი ძალიან კაი იქნება ახლა, მე ვიცი შენ თუ სხვები. ხოდა, კაროჩი ამ ტიპმა დაიწყო ამ კოკოს სახელით რაღაცების წერა რა, იმიტომ რომ ამ პიცას ამ კოკოს გარდა არავინ არ ყავს კაროჩი. ხოდა ეს პიცა რატო უნდა გაეშავებინა, იცი? რაჭამ თანამშრომლის შვილი შეც დინაკი, ну, короче, რაღაც ძალიან ჟუტკი ისტორია, მაგრამ მოკლედ რო გითხრა ეგრეა, რომ короче, დაორსულა და მე მეიაგდო რა. ხოდა ეხა იასნია, რომ ესე პირდაპირ ვერ მიუვარდებიან და ვერ გამოანგრევენ, ხო? იმიტომ რომ ეს არის მაღალჩინოსანია და თან ძალიან ბობოა რა. ხოდა დაიწყეს ეხა ამ თელ ოჯახზე თავდასხმა რა. რა იდიოტიზმია და შენ ამაში ხარ გახვეული? არაფერში არ ვარ გახვეული, რაში ვარ შეჩემა პროს და მე რა ეხა ამ გოგომ რო ნახა ეს ნაწერები და რო ატყდა ერთი ამბავი ელვირამ ესა ცოტნე და იქნებ დაკერო და გეხვეწები და აი და შენი ჭირი მე რა რა მექნა მითხარი. და შენ რატო უნდა დაკერო, ვერ გავიდე იმ თანამშრომელს დაეკერა? ნუ ვერ დაკერაოდა ის. და რატო? გუშინო არის და თან ზროსლია და თან რო ეცნო მე იმ მაღალჩინოსანს აი მე. აა და ამიტომ შენ უნდა ეღლაბულცო ხო? გოგო მთხოვეს იმ ხალხმა და რა მექნა მითხრი? აი შენ მოეწონები ცოტნე და ეგე ხვეწები და აი რა მექნა მითხარი? ცოტნე რაღაცას მატყუებ. ხო გატყუებ და იმ ცხეთელ გოგოზე ვარ სინამდვილეში გადარეული, მაგის გჯერ რა. არ მჯერა შენი. ხოდა ძალიან ტრისტიკა რა. რა არის ეს მართლა? რა უბედურებაა გამაგებინე კაცო. ჰე. მოდი ჩემ, კაი რა. შეხვეწები რა. თიკა, კაი შეჩენა. თიკო, ბრაჩი შეჩენა, თიკა. შეხო ჭკვიანი გოგო ხო? ჰმ. აი დაფიქრდი შეჩენა ახლა. ნაცა თუ მინდოდა თბილისი აქ არ, აი ცხეთაში წავიდოდი თან ბახვასთან ერთად. აი გაგა თბილისსა ბეხა რა. ძიმე ხარადექი ახლა გეხვეწები რა. კაი შეჩენა რა. გიჟივით ერთგული ვარ ამდენი ხანია თან, ხო იცითო? მოღალატე ადამიანი საერთოდ არ გამოსწორდება რა. არ მინდა ახლა ეს ბიზნესი მქონია რა. და შენზე რო გაკივის ახლა რა უნდა ქნა? არაფერი რა უნდა ოქნაში იკივლებს და გაჩერდება შეჩენა და თან ამასობაში ამ ბიძასაც დაენძრევა. მარტო ეკი არ არის მილიონი რაღაც გვაკი და მოფიქრებო. დაირო დაეჯერებინა სექსი უნდა ქონოდა მაგასთან? აი მე რა მხელა მნიშვნელობას არ ნიჭებთ ქალები ამ სექს რა არის? ანუ უნდა ქონოდა რა? არა რა თქმა უნდა, არა, უბრალოდ დეპრესიაში უნდა ჩამეგდო. აი ძალიან არ მომწონს ეგ თვა შენი სამსახური. რა გჭირს თიკა დებილი ხარ შენ მართლატოე? რაშუ გოგო, ეს არის ამ თანამშრომლის პირადი და მთხოვეს დახმარება. რაშუაში არის ჩემი სამსახური საერთოდ გამაგებინე. და შენ მართლა დებილი ხარ? რო შეყვარებოდი მე რა უნდა გეკნა?
გოგო, უნდა შევყვარებოდი მეთქი, მაგას არ გეუბნები? Просто სამხრივა და უნდა დატანჯულიყო. Да ხალხს რატო ვერ იღებ დეკემბერში? Როგორ ვერ ვიღებ, კაცო, ვიღადავე უბრალოდ. პრემიერს გეკუთვნის ვიღაც მცხეთაუგებასთან თავის გაბანძებისთვის. Რი იქნება პრემიერს? Да зогадат, минда ро амелуиртан рагац карги уртиертоба мкондис, да ту дамацди ძალიან кай იქნება тигара. Да зогадат, исет моикцеви ро лизикос არ შერცხვე შენი შველი როა, ძალიან დამავალი რა. Ან ნერვები მეშლება შენზე რა. გრაკონშია. მადა ამდენი ხანია გიცნობდა ერთხელ არ გილაპარაკია ჩემთან გულახდილად. პირიქით სულ გულახდილად გელაპარაკები. აი ესე ვითომ დებილი ვარ სახით გინდა რომ გამოძრეა რა. არადა ხო ვიცი, ფიქრით შეგიძლია სიყვარული. აუ კატო, გეხვეწები 1000 ჯერ გითხარი რომ ყლეზემ კიდია მაგ რაღაცებზე ლაპარაკი რა. ხო და მართლა მარტო დარჩები შენ ბოლოს. Вообще არ მაშინია მაგის. იმიტომ რომ გონია ეს თამაშები 30 წლის მერეც არ მოგვეზდება. მე რეალურად პატარა კვაზისაც მოისვამ გვერდზე და იმასთან ერთად ითამაშობ. თუ გამოუშვა დედამისმა. გინდა ვაფშე ერთი ხელი გათამაშო და ბოზიშვილი იყო ვერ მოწმები. არ მინდა. მიდი მაშინ ჩაიგამგეთ. თანატრული სადა? არ ვიცი, ეგ დაიგონა წავიდნენ სადღაც შუბებით ვიღას მამაჩემის ბიძაშვილის გასვენებაში და კიოდნენ აქედა. Видим их. Ай, камиш. გიო დღეს ისევ გააცდინე. ხო, რაღაც გრიპი მეწებასავით და ვარჯიში სავი არ მაქვს. გინდა წამლებს მოკიდან ამ ფრეშს. არა, იყოს, მაქვს ყველაფერი. მაშინ გამოჯამრთელდი და გელოდები. აჰა, კაი, დროებით. რატო ჩართე? ერთად ხომ უნდა გვენახა დაუნთაუნის სააბატო. ეს 20 წუთში რა გეხვეწები რა. Слават. Камерджоба. Шорена, о? Ра гиндат, рас გადამეკიდეთ. შენ ვიღახარ საერთოდ? არ გამოვა. Ара. Гарет арт არავინ გეპატიჟება, პირიქით. მე მოვედი და შენ უნდა შემიპატიჟო. მარტო ხარ? Ту არი ვინმე? დედიკო, მამიკო, დაიკო, ძამიკო, ბებუკო? მარტო ვარ და ახლა პატრულს დაუძახებ. კი ბატონო. დაუძახე და პატრულთან ერთად დაგულაპარაკე. ჰმ, კაცო. მიდი ახლა. ამდენ დრო არ მაქვს მე. რა გინდა? შემომიშვი.
წყალი დამალევინე. რამე ტკბილი მაჭამე და გეტყვი. Როგორც შოკოლადებს და კრუასანებს ვერ ქაჩავთ ოჯახი. ეს გვიყვარს. პავილო რა გაკ? კი? მიდი, მიდი, მიდი. ახლა მომისმინე და არ შემაწყვეტინო. შენი ფოტო შემთხვევით იქნა გამოყენებული. სინამდვილეში საიდუმლო პოლიცია სურდა ერთი აკაური გოგოს გაშიფრო და წამოკიდება. ნარკობარიგა სხვილი კალიბრის. აკაური? არ გამაწყვეტინო მეთქი გოგო. ხო დამოკლედ ამ ჩვენ თანამშრომელს, რომელიც დიახ ადრე იყო პოლიტიკოსი. აირია და შენ გადაგიღო ამ გოგოს ნაცვლად. მეც არ დავა მონიტორინგე. თან მართლა გავხარდ ერთმანეთს ეს ორი გოგო. და საერთოდ ეს ქართველი ქალები ერთმანეთს გვანან. შავი სახე, დიდი ტრაკი და სახეზე პრეტენზიები. პრეტენზიები მეერე. ეხა მომისმინე. და მოკლედ აირია ამას და მეერე გამოსწორებაც სულ ერთად სცადა. მე ხლა ბევრი ლაპარაკის დრო არ მაქვს. აქეთ არის 2000 ლარი. შენი ვიდეოების, პოსტების და იმ სულელური რაღაც აქტივისტური სტატუსების წასაშლელი ფულია. შენ არავის არ აინტერესებს. უბრალოდ აგვერია იმ უდიდეს ნარკო მოვაჭრე ქალბატონში. დაასრულეთ? კი ბატონო. და თქვენც რომ გიცნობთ და ელვირი ხართ სვინტრაძე, მედია ჰოლდინგის წრიმის დირექტორი. რა ამერე? და რა შუაში ამერე ნარკო განყოფილება დაეგეთები? აბა შენ სტრიმი რისთვის გონია რო არის? ბესო ქართის რაღაც ახალი ქურთუკის დასაშიარებლად? ჭკვიანი გოგო ჩანხარ და მაგდა როგორ ვერ ხვდები? ეხმარებით პოლიციას? აბა პოლიციას ეპოსტა იმ მანდილოსანის ამოსაკიდებლად? დაფიქრდი. მოკლედ აიღეს 2000 ლარი. სანამ მეორე გზა თელიმცხეთის რაიონისთვის ინტერნეტის ჩაჭრა გადამიწყვეტია. თან რაღაცნაირად მესიმპათიურები. და სულ არ მინდა აი გოგოს მაგივრად შენ დაგიჭირო. თან ზოგჯერ ხო იცი როგორ არის? სულ ერთია ვის დაიჭერ. თავარია დაიჭირო. რას ქვია სულ ერთია? ჩალით არის დახურული ყველაფერი. არა. აზბესტით. ეგ კიბოსაჩენს, ხო იცი? იყო ჩვენთან სტატია. კაი. მოკლედ მეწავედი და აქ მეორეჯერ რაღაც ჩამომიყვანო.
voluta divi amre dolci fremiti che suscita l'amore poiché quell'occhio al cuore ogni possenteva you